საქართველოს ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია პოპულარული საერთაშორისო გამოცემების წარმომადგენლებს მასპინძლობს. Მათ შორისაა Figaro, Telegraphy, GQ, Piepressi, Snow და Downdays. Პრესტურის ფარგლებში საქართველოს საფრანგეთიდან, დიდი ბრიტანეთიდან, ავსტრიიდან წამყვანი ჟურნალისტები ეწვივნენ. მედიის წარმომადგენლები თბილისში, ქუთაისში, პრომეთეს მღვიმესა და მესტიაშიც იმყოფებოდნენ. გააშუქეს მესტიაში ფრირაიდის მსოფლიო ტური. ევროპული მედიის წარმომადგენლები საქართველოს ტურისტული პროდუქტების, სათავგადასავლო ტურიზმის, ზამთრის კურორტებისა და კულტურის შესახებ სტატიებს მომზადებენ. საქართველოში პირველად ვარ. გაოცებული ვარ იმ ხედებით, რომელიც ჩვენს უკანიშლება. ხალხი ძალიან მეგობრულია, საუკეთესო ხარისხის თოვლია, სწრაფი საბაგიროა. სვანეთში საოცარი გამოცდილება მივიღე. მე ვამზადებ სტატიას, რომლის სათაურის იქნება ადვილი თავგადასავალი, რადგან აქ ყველაფერი ხელმისაწვდომია. პატარა მაღაზიებშიც კი, როდესაც რაიმე დაგჭირდება, ყველა მზად არის დაგეხმაროს. საქართველო არის მომავალი.